Davicio, tu na trúba. Je trúba u nám. Ჩვენ გავეცანით გზის მშენებლობის მიმდინარეობის პროცესს, როგორც ობუჯი ჯიხაშკარის დამაკავშირებელ ავტომაგისტრალს, ასევე საჩინოში მდებარე 10 კილომეტრიან გზის მონაკვეთს. ძირითადად სამუშაოები მიმდინარეობს დროულად, ხარისხიანად. არის გარკვეული პრობლემები, რაც ზოგადად ახლავს ხოლმე ასეთი დონის პროექტებს და რა თქმა უნდა ამ პრობლემებზეც დღეს ვისაუბრეთ, რომელიც უნდა აუცილებლად უმოკლეს დროში უნდა მოგვარდეს იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ სრულყოფილი ხარისხიანი გზა. მართლაც საშინელი მდგომარეობა იყო, გამომავალ მდგომარეობაში ვიყავი, ვერ დავდიოდით. და ამჟამად უკვე გზაკეთდება, ყველა გახარებულია მოსახლეობა და მადლობის მეტი რა გვეთქმის, დიდი მადლობა. გუბერნატორი უკვე მესამეჯერ არის ჩვენ სოფელში, ეს დიდ ფუფუნებად მიგვაჩნია, ხარი ადრე არ ვიყავით ასე განებიორებული. ყველაფრისთვის დიდი მადლობა, აქ ჩვენი სოფელი არის არაჩვეულებრივი ულამაზესი, თქვენ შედავთ ამას და გზის პრობლემა ქონდა და ეს გადაიჭრა ჩვენთან სოფელში და წყალი გვაქვს, გზა გვაქვს.